ევთანაზიის დაკანონება და ადამიანის მკვლელობასა და თვითმკვლელობაში მონაწილეობის მიღება არამარტო ესპანეთის, არამედ მთელი კაცობრიობის უდიდესი დამარცხება იქნება. აღნიშნა ვალენსიის მთავარეპისკოპოსმა ანტონიო კანისარეს ლიოვერამ თავის ქადაგებაში. სასულიერო პირმა აღნიშნულ კანონპროექტს ამაზრზენი უსამართლობა უწოდა. ეპისკოპოსმა ქვეყნის პრეზიდენტს, ასევე აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენლებს მოუწოდა დაიცვან უმთავრესი ღირებულება, ადამიანის სიცოცხლის უფლება და ნუ გახდებიან კაცობრიობის მტრები. მღვდელმთავარი მიიჩნევს, რომ მსგავსი კანონპროექტი ხელს უწყობს სიკვდილის გავრცელებას. მისივე თქმით, ხელისუფლების წარმომადგენლები სარგებლობენ პანდემიის გამო ქვეყანაში შექმნილი მძიმე მდგომარეობით და კანონპროექტის მიღების პროცესს მაქსიმალურად აჩქარებენ. ვალენსიის ეპისკოპოსი აღნიშნავს, რომ ის არასდროს ჩარეულა პოლიტიკაში, თუმცა მიაჩნია, რომ ამ შემთხვევაში, როგორც სასულიერო პირსა და ესპანეთის მოქალაქეს, დადუმების მორალური უფლება არ აქვს. ანტონიო კანისარეს ლიოვერამ ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად მასობრივი ინფორმაციის საშუალებებსაც მიმართა და ჟურნალისტებს მოუწოდა მეტი დრო დაუთმონ კანონს ევთანაზიის შესახებ. სასულიერო პირს მიაჩნია, რომ აღნიშნულ საკითხთან მიმართებით საზოგადოება მეტად უნდა იყოს ინფორმირებული და იცოდეს, როგორია ევთანაზიასთან დაკავშირებით ეკლესიის პოზიცია. მასობრივი პანდემიის ფონზე ერთადერთი, რასაც კაცობრიობის გადარჩენა შეუძლია, ცნობა და სიყვარულია. მსგავსი კანონები კი მხოლოდ სიძულვილისა და გულგრილობის გაღვივებას ემსახურება, აღნიშნავს ვალენსიის ეპისკოპოსი და ხელისუფლების წარმომადგენლებს მიმართავს კანონი ევთანაზიის შესახებ პალიატიული მკურნალობით ჩაანაცვლონ. აღსანიშნავია, რომ ევთანაზია არის სიცოცხლის შეწყვეტის პრაქტიკა, რომელიც ძირითადად გამოიყენება მაშინ, როცა ადამიანი უკურნებელი სენითაა დაავადებული და ძლიერი ფიზიკური ტკივილების განიტანჯება. მსგავსი ტიპის სამედიცინო მომსახურება მსოფლიოს ზოგიერთ ქვეყანაში, მაგალითად ჰოლანდიასა და გერმანიაში, ნებადართულია. თუმცა სახელმწიფოთა გარკვეული ნაწილი, მაგალითად საფრანგეთისა და დიდი ბრიტანეთის ხელისუფლების წარმომადგენლები, მიიჩნევენ, რომ ეს ადამიანის მკვლელობაა. ევთანაზიისადმი ნეგატიური დამოკიდებულება აქვს როგორც ქრისტიანობას, ისე სხვა რელიგიურ კონფესიებსაც.